მოგესალმებით შემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ აღარ იყოთ სტუმრის სტატუსით შემოსული. და იყოთ სრულუფლებიანი წევრები ტაროს არხზე. ამ საღამოს მინდა გესაუბროთ სამშაბათი დღის პროგნოზზე. ვნახოთ აბა, როგორი ინფორმაცია აქვს ტაროს თქვენთვის სამშაბათი დღისთვის. მოდით გავშალოთ ჯეინ ოსტინის ტარო. აი როგორი ყუთი აქვს. სამშაბათი დღის პროგნოზი. როგორი დღე იქნება თქვენთვის სამშაბათი დღე? სხვადასხვა სფეროში, პირად ურთიერთობაში, კარიერა, ბიზნესი, ფინანსებში, სამსახურში, ჯანმრთელობის მხრივ, ხალხთან ურთიერთობა როგორი იქნება სამშაბათ დღეს და თქვენი ჩანაფიქრი, რასაც გეგმავთ სამშაბათ დღეს. თქვენს თვალწინ აიჩეხება ტარო და თქვენს თვალწინვე ამოვიღებ არკანებს. პირველი ვარიანტისთვის ვიღაცის ინფორმაციას დაიჭერს ტარო. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ის ვიღაცა, ამიტომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ და მისმინეთ. პირველი ვარიანტისთვის პირადი ურთიერთობა. არა, არა, მოდით ჯერ იცით რა ვქნათ. ჯერ ზოგადად როგორ ხედავს, მოდით ზოგადად როგორ დაინახავს, როგორ ხედავს უბრალოდ ტარო სამშაბათ დღეს. პირველი ვარიანტისთვის ვნახოთ აბა, ზოგადად როგორ დაინახავს. ამოვიდა თასების ტუზი. ეს არის ემოციები, რაც დაკავშირებულია უფრო სიყვარულთან, გრძნობებთან, ამაღლებულ გრძნობებთან. და არავითარ შემთხვევაში ეს გრძნობები არ არის უარყოფითი პირიქით, პოზიტიურია, ხო? აი ნახეთ, ხედავთ, გული, ტუზის გულია. ეს იგივე თასების რა ვთქვი, თასების ტუზი, ხო? ნახოთ აბა, პირველი ვარიანტისთვის, აი როგორც გზამკვლევი, აი ეს პირველი არგანი აქტავდოთ. ეს. შემდეგ პირადი ურთიერთობა, როგორ ხედავს პირადი ურთიერთობა სამშაბათი დღისთვის? თქვა შეხვედრა გიჩანთ, დიალოგი თუ როგორი ურთიერთობა ჩანს აბა, ნახოთ. აქ გამოჩნდით თქვენ. თქვენ და ის. ეს არის მონეტების დედოფალი და ეს არის პაჟის მონეტები. შეყვარებული, თქვენზე შეყვარებული პიროვნება, მაგრამ როგორი გრძნობა იცით ეს? არ არის ჩამოყალიბებული ჯერ მასში. ძალიან სერიოზულად არ არის ჯერ ჩამოყალიბებული ეს გრძნობა თქვენს მიმართ. შეიძლება ითქვას, ახალი დაწყებულია ეს გრძნობა, ახალი. თქვენ არც ისე ძალიან არ გაინტერესებთ ეს პიროვნება. თქვენ უფრო თქვენი საქმით ხართ გადაცებული. თქვენი საქმით, თქვენი საქმიანობა უფრო გაინტერესებთ. თუმცა შეუმჩნეველი არ არის ეს პიროვნება თქვენთვის.
რომ ნახოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელება. ურთიერთობის გაგრძელება. თქვენ ამ ურთიერთობაში ერთობით. ამ ურთიერთობა ურთიერთობით, აი ამ პიროვნებაზე უფრო ერთობით, რაღაცა ხუმრობთ, რაღაც თქვენს მეგობრებთან, აი თითქოს დასცინით კიდევაც, მაგრამ ეს როგორი დაცინვა, იცით, ხუმრობით. ხუმრობით, რომ აი იმას ესე აცვია და იმას ესე თქვა და რაღაც, აი ესეთი რაღაც ხუმრობაში ატარებთ. ამ შემთხვევაში სერიოზულად არ მოი იმისი თქმა მინდა, რომ სერიოზულად არ მოიაზრება დღეს ეს ურთიერთობა. ახოთ ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა რამდენად არის? ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. საქმე იმაშია, რომ ამ პიროვნებას ცვლის სხვა პიროვნება, სხვა უფრო სერიოზული პიროვნება ჩნდება თქვენ ცხოვრებაში. და ეს პიროვნება კი უფრო შემდგარი პიროვნება, ამან იცის რა თქვას, როდის თქვას, რანაირად თქვას. ეს ტყვილა არ გეტყვით თქვენ, რომ მომწონხარ ან მიყარხართ, თუ უყარხართ, ნამდვილად გეტყვით, რომ უყარხართ. თუ მომწონხართ, ნამდვილად გეტყვით, რომ მომწონხართ. მოგეთ იმისი თქვა, მე რომ შემდგარი პიროვნება და იცის, რასაც ამბობს. მოდით ნახოთ ამ პიროვნების მიმართ თქვენი დამოკიდებულება, თქვენი გრძნობები. საუბრობ პირველ ვარიანტზე და პირადი ურთიერთობების საკითხი. ამ პიროვნებასთან ამოვიდა შვიდიანის კვერთხები, ჩემო კარგო. რაღაცა საჭიროებს ეს ურთიერთობა, თითქოს მეტ ძალისხმევას თქვენი მხრიდან. თქვენი ინტერესები უფრო თქვენი კარიერისკენ მიდის, თქვენი საქმიანობისკენ და როიტყვენ არ გაინტერესებს თქვენი პირადი საკითხები. მაგრამ აი ჩნდება თქვენ ცხოვრებაში პიროვნება, რომელსაც აინტერესებს თქვენთან სამაგიეროდ, თქვენ ამ პიროვნებას აინტერესებს თქვენთან ურთიერთობა. და მას უწევს ესე დიდი ძალისხმევა, რომ მიიქციოს თქვენი ყურადღება, რომ მიაპყროთ ყურადღება და ასე შემდეგ. და კიდევ გარდა ამისა, რაღაცა წინააღმდეგობებიც არის, რაც ამ ადამიანს ხელს უშლის, რომ თქვენამდე ახლოს მოვიდეს. თუმცა ის აღწევს თავისას. აბა ნახოთ ამ ურთიერთობას როგორ ხედავს. სიტუაცია, რომელიც რაღაცნაირად უშლის ხელს ამ ურთიერთობას და აბა ვისი მხრიდან მოდის ეს დაბრკოლება და რატომ უნდა უშლიდეს ხელს რაღაც უარყოფითი ძალები, შეიძლება მოშორნე ადამიანი, ვიღაცა მოკლედ, ვიღაცა ძალიან გიშლით ხელს აი ამ პიროვნებასთან დაახლოებაში. როიცოდეთ ეს არის ძალიან კარგი პიროვნება და თუ თქვენ მოინდომებთ მასთან დაახლოებას, ხო, არ წააგებთ. იმიტომ რომ ეს მოიაზრება როგორც აი ძალიან კარგი, როგორც მეგობარი, როგორც მეუღლე, საერთოდ ზოგადად ეს არკანი, როგორც მეუღლე და ძალიან ინტელექტუალურ დონეზე, გესმით, ინტელექტუალურ დონეზე. მაგრამ სამწუხაროდ აი თქვენს მხარეს ჩანს რაღაც ესეთი დიდი უარყოფითი ძალა, რომელიც ყველანაირად უშლის ხელს, რომ ამ პიროვნებასთან არ დაახლოვდეთ. ნუ ეს თქვენ გეცოდინებათ ალბათ. შეიძლება თქვენშია ეს ძალა რაღაცა, რომელიც სულ რაღაცნაირად გიშლით ხელს ყველანაირად, რომ ამ პიროვნებას არ შეხვდეთ. ხანდრა საქმე გამოგივარდებათ, ხანდრა საქმე. რაღაცა თქვენი პრობლემებიც გაქვთ. თქვენი პრობლემები, რომელიც ხელს გიშლიან, რომ ამ პიროვნებასთან რაღაც ურთიერთობა ქონდეთ. ესეც შეიძლება. ვნახოთ ბოლოს პერსპექტივა თქვენი დაახლოების თუ ჩანს. თქვენი დაახლოების პერსპექტივა. რაღაც იმედის გაცრუება გაქვთ, იმედის გაცრუება. და ვნახოთ, საიდან მოდის ეს. ძალიან იცით, როგორი სიტუაციაა, რომ მე მგონი იმდენად გიშლით ხელს აი ეს სიტუაცია თუ პიროვნება იმდენად გიშლით ხელს, რომ აი ყველანაირად ფუჭდება აი რაღაც კავშირები აი ამ პიროვნებასთან.
რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში. ეს პიროვნება თქვენ გელოდებათ, აი ნახეთ. თქვენ გელოდებათ, რომ რას იფიქრებთ, რას მოიფიქრებთ, როდის მოიფიქრებთ მასთან დაკონტაქტებას, როდის მოიფიქრებთ მასთან ერთად გასეირნებას თუნდაც. აი ეს პიროვნება ელოდება თქვენს გადაწყვეტილებას, აი ეს პიროვნება ელოდება, ეს კარგი ვიღაც. ასე რომ გაითვალისწინეთ, ჩემო კარგო, შეიძლება ეს ბედიც იყოს. მოდით ნახოთ აქვე შევეკითხოთ, რამდენად არის ბედი, მაგრამ თუმცა ეს ცდება უკვე ძალიან სამშაბათის პროგნოზს, მაგრამ მაინც ისე ამოვიღოთ, აბა ნახოთ. მოდით უფლებას დავიტოვებ და მევნახავ, ხო? მევნახავ, რამდენად არის ეს. არის პერსპექტივა, ნახეთ. ვინაიდან კარგი ინფორმაცია მოვიდა, გაუბედავ და გაჩვენებთ. არის პერსპექტივა, რომ ეს იყოს სწორედ ბედი თქვენი. დიახ. სამიანის კვერთხები. ეს არის დიდი ხნის ლოდინის შემდეგ, რუტვენ აი შეიძლება აი ეს იყოს სწორედ ის ბედი, ის რაღაცა სისავსე, გესმით, რაღაცა პოზიტიური სისავსე ჩანს თქვენ ცხოვრებაში ამ პიროვნების მხრიდან. ხო, დანარჩენი უკვე პერსონალური გაშლის თემა, უფრო სწორად ფორმატი, თუ ეს გავაგრძელებ ახლა ესე. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ახალი სამსახური და ასე შემდეგ. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ახალი სამსახური. ვნახოთ, როგორ ხედავს კარიერა, ბიზნეს, ფინანსებს და ახალ სამსახურს თქვენთვის. სამშაბათი დღის ინფორმაცია პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის რაღაცაზე ოცნებობთ, ჩემო კარგო, რაღაც გეგმები გაქვთ თქვენი, თქვენი დასახული მიზნები გაქვთ და ვნახოთ, აბა ამ ოცნებას, ამ თქვენს გეგმებს, ამ თქვენს მიზნებს თუ აქვს პერსპექტივა, ასრულების პერსპექტივა. აი ნახეთ, ცხრიანი კვერთხები ამოვიდა აქ. გაბედეთ, რაღაცას ვერ ბედავთ. გაბედეთ, ჩემო კარგო. და როიტყვენ შესვით შამპანურით სავსე ბოკალი, თქვენ გამარჯობა გელოდებათ. აქ არის მზე, მზის ენერგია, ანუ უზარმაზარი ენერგია, რომელიც გაქვთ თქვენ ამისთვის პოტენციალი, ასე ვთქვათ, იმისათვის, რომ თქვენი ეს ჩანაფიქრი შესრულდეს და მიზანს მიაღწიოთ. გაბედეთ, ნუიხევთ უკან, გადადგით წინ ნაბიჯი. თქვენს ჩანაფიქრში რაღაც აი ისეთი გამარჯვება გელოდებათ. აი ნახეთ, დეკორაციების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში. რაღაცა ახალი იწყება, რაღაცა მნიშვნელოვანი ახალი, რაღაცა ნაბიჯების გადადგმასთან ერთად იცვლება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა ეტაპზე გადადიხართ, გესმით, რაღაცა ეტაპზე და ამის ნიშნები უკვე ჩანს სამშაბათ დღეს, გესმით, აი რაღაც აი ამ დღეებში ჩანს უკვე, აი ამისი ნიშნები, რომ თქვენ ცხოვრებაში ახალი იწყება. ეს რაც შეეხება ფინანსები, კარიერა, ბიზნესი. შემდეგ ნახოთ, აბა ჯანმრთელობა. როგორ ხედავს ჯანმრთელობას? ჯანმრთელობას როგორ ხედავს? ჯანმრთელობა აქ ამოვიდა ცხრიანის მონეტები და აგრეთვე რაღაცა ძიება. რაღაცაზე ფიქრობთ თქვენ. რაღაცაზე ფიქრობთ, რაღაცა გაფიქრებთ, ამისთვის გჭირდებათ რაღაცა გარკვეული თანხა, შეიძლება თქვენი ჯანმრთელობისთვის რაღაცა თანხა დაგჭირდეთ, იმისათვის რომ რაღაცა პრობლემა გაქვთ. გამოსავალს ეძებთ და ნუ გეშინიათ, ყველაფერი კარგად იქნება, ყველაფერი, იმიტომ რომ აი აქ ჩანს კმაყოფილება, ბედნიერების, რომ რაღაცა მთავრდება. გესმით, რაღაცა პრობლემა მთავრდება ჯანმრთელობას რაც ეხება. აი ნახეთ, ჯანმრთელობას რაც ეხება. ავადმყოფობიდან გამოსვლა და აბა ნახოთ. გამოიჩეჩეს.
და ექვსიანის თასები, თქვენი კმაყოფილება. არ ვიცი, დღეს ყოველ მეორეს მე მგონი კოვიდი აქვს. შეიძლება ამ კოვიდიდან გამოსვლა, გამოჯანმრთელება, ან შეიძლება ჩვეულებრივი გრიპიდან გამოჯანმრთელება. რა ყოველ შემთხვევაში სერიოზული არაფერი არ არის, რაღაც განთავისუფლება ჩანს რაღაცა ავადმყოფობიდან. შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა სამშაბათ დღეს როგორ ხედავს? აბა ნახოთ. სამშაბათი დღის პროგნოზი სოციუმში. ჯერ კიდევ საუბრობთ პირველ ვარიანტზე. სოციუმში თქვენი ურთიერთობა ხალხთან დამოკიდებულება შეიძლება ოჯახის წევრებთანაც იყოს ეს დაკავშირებული ეს ინფორმაცია. აბა ნახოთ ოჯახის წევრებთან. აკაც იგივე ამოდის ერთი წამით. ეს არის ცხრიანი მონეტები. ესე იგი, თქვენ ხართ მარტო, აი ამ რაღაცა პრობლემა არის რაღაც და ეძებთ გამოსავალს, მე მგონი ხედავთ თვითონ შინაარსიც მიანიშნებს ამას, რომ ადამიანი, რომელიც დადის ლამპარით, ხო, ეძებს გზას. თქვენ აი ასე ეძებთ გზას. ესე იგი, ეს შეკითხვა რასთან დაკავშირებით არის? თქვენი დამოკიდებულება სოციუმში, ოჯახის წევრებთან, ამხანაგებთან, მეგობრებთან, შეიძლება საზოგადოებასთან, სადაც ტრიალებთ, შეიძლება თანამშრომლები იყვნენ ისინი. რაღაცა გამოსავალს ეძებთ, რომ რაღაცა ლამაზად გამოხვიდეთ. აი რაღაც, რაღაცისთვის გჭირდებათ თქვენ აი ეს ფიქრი. მოდით ვნახოთ აბა. ექვსიანის მონეტები ჩანს აქ. რაღაცა იცით რა არის სამყარო თქვენს მხარეს არის. და მინდა გითხრათ, რომ ძალიან პოზიტიურად ჩახართ თქვენ ზოგადად. ადამიანებისთვის ძალიან მისაღები ხართ, ოჯახის წევრებისთვის მისაღები ხართ, თქვენი შეყვარებულისთვის მისაღები ხართ, ყველასთვის მისაღები და სასურველი ადამიანი ხართ. და თქვენ თვითონ ხართ, იცით, პოზიტიური. თქვენ თვითონ ხართ. როცა თქვენ თვითონ ხართ პოზიტიური, ადამიანებსაც მოსწონთ თქვენთან ურთიერთობა, გესმით? თქვენ გასცემთ ამ სიყვარულს და ადამიანების მხრიდანაც ღებულობთ იგივე გრძნობას, გესმით? ახლა ყველა ერთნაირი არ არის, მაგრამ უმეტესობა იმ ადამიანებისა, რომლებთანაც გიწევთ თქვენ ურთიერთობა, არიან აი ასე პოზიტიურად განწყობილი თქვენს მიმართ. ეს რაც შეეხებოდა საზოგადოებასთან სოციუმში თქვენი ურთიერთობა. შემდეგ ჩვენ ვსაუბრობთ სამშაბათი დღის პროგნოზზე მეორე ვარიანტისთვის. და ჩანაფიქრი სამშაბათი დღის ჩანაფიქრი როგორ ხედავს ტარო? როგორ ხედავს ტარო სამშაბათი დღის ჩანაფიქრს? ნახოთ აბა როგორ ხედავს. სამშაბათი დღის ჩანაფიქრი რა ხდება აქ? ვინმე გოგოსთან გაქვთ საქმე თუ ქალბატონთან, რომელთანაც რაღაც ცოტა ისეთი კონტრა გაქვთ, რაღაც უსიამოვნება, ქალბატონი, რომლისგანაც მოდის ძალიან ისეთი სუსხი, რაღაც ისეთი ნეგატივი, შეიძლება შურიც იყოს, არ არის გამორიცხული. ნახოთ, ამ ადამიანთან საუბარია დაგეგმილი თუ რა არის ეს? ამ ადამიანზე საუბარია. ამ ადამიანზეა საუბარი და აი ეს ადამიანი გიშლით ჩემი ვარაუდით ხელს აი ამ პიროვნებასთან ურთიერთობაში. ეს არის თქვენს ურთიერთობაში ჩემი აზრით მესამე პიროვნება. მოდით აბა მესამე არკანსაც ამოვიღებ. ორიანის თასები სავარაუდოდ აქ ესეთი სიტუაცია ჩემო კარგო. ორიანის თასები, ეს არის სისავსე, ხო? ეს არის რაღაცა კმაყოფილება. ახლა თქვენ ვითომ თქვენ მოიაზრებით ახლა ამ უარყოფით არკანში? რატო უნდა იყოთ თქვენ ახლა აი ამ უარყოფით არკანში? მაგრამ რა არის, იცით, ახლა თუ მამაკაცისთვის არის აი ეს გაშლა, ხო? თუ მამაკაცზე რეზონირდება, მაშინ კიდევ შეიძლება რომ აი ამ ურთიერთობაში აი ეს ქალბატონი უარყოფითად იყოს რაღაცა ისეთი უარყოფითი პერსონაჟი, ასე ვთქვათ.
და ეს მამაკაცი ვერ იგებდეს ამის ნამდვილ ჩანაფიქრს. აი ასეც შეიძლება გიბატონო. მოდით ვნახოთ აი ამ ქალბატონის გრძნობები ამის მიმართ, რას ფიქრობს. ამისი ფიქრები არის, რომ რამენაირად მიიქციოს ამისი ყურადღება. აი ამ მამაკაცის ყურადღება. და ამ მამაკაცის გრძნობები ვნახოთ აბა. ამ მამაკაცის გრძნობები, ეს არის პაჟის კვერთხები, ხო? პაჟის კვერთხი, ეს არის რა არის, იცით? ეს არის სურვილი. სურვილი ამ ქალბატონის მიმართ. მაგრამ რაღაცნაირად ეს იყო, მე მგონი, ეს იყო, იმიტომ რომ ეხლა ამჯერად ზურგით დგას ეს ამ ქალის მიმართ, გესმით? იყო სურვილი, მაგრამ ეხლა აღარ არის სურვილი, იმიტომ რომ ზურგით დგას. კარგით, მაშინ აბა ვისკენ დგას ეს კაცი? ვისკენ დგას ეს კაცი? აი აქ ჩანს რაღაც ესეთი ორიანის თასები. მის ცხოვრებაში არის სხვა ქალბატონი და ამ სხვა ქალბატონთან არის ის გრძნობებით. ეს ურთიერთობა არც ისეთი ძველი არ არის, ეს არის ახალი ურთიერთობა და აი ამის მიმართ დგას ზურგით. შეიძლება თქვენ იყოთ. კიდევ გეუბნებით, ვიზდას რეზონირდება, თუ მამაკაცზე რეზონირდება, მაშინ ამ მამაკაცის ძველი შეყვარებულია. მაგრამ თუ ქალბატონზე რეზონირდება, მაშინ შეიძლება თქვენ იყოთ ეს. გესმით? რომლის მიმართაც ზურგით დგას აი ეს მამაკაცი. მოდით ნახოთ ამ ურთიერთობის პერსპექტივა, ნახოთ თქვენთან მიმართებაში. თქვენ წარმოიდგინეთ, აქ ამოვიდა ფორტუნა. ფორტუნა პერსპექტივა გაქვთ თქვენ, რომ ურთიერთობა განახლდეს და ძალიან კარგად განვითარდეს. ეს ურთიერთობა ამ მამაკაცთან გაქვთ პერსპექტივა. აი, ჩემო კარგო, ამოვიდა, ამოხვედით თქვენს, აი. ჩანხართ თქვენ კმაყოფილი ამ ურთიერთობაში და მე ვფიქრობ, რომ თქვენ გაქვთ პერსპექტივა, რომ ამ პიროვნებასთან დალაგდეს ურთიერთობა. აი ესე გამოიყურება ეს გაშლა. ხო, აი ესეთი იყო მეორე ვარიანტის ინფორმაცია და ზოგადად სამშაბათი დღის პროგნოზი. ჩემოკარგებ, ორივე ვარიანტის ინფორმაცია იყო კარგი და მშვიდობიანი. დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, მოიწონეთ. მადლიერება გამოხატეთ ამ ინფორმაციის სანაცვლოდ. დიდი მადლობა, რომ მიყურებთ, რომ მისმენთ, რომ იწერთ ტაროს არხს. ჩვენი არხის გამომწერები უკვე გახდნენ 6000. ტაროს არხს უყურებს 6000 ადამიანი, წარმოგიდგენიათ? მადლობის მეტი არაფერი ამეთქვის თქვენთვის, შემოკარგებო. დიდი მადლობა ყველას, რომ მიყურებთ და მისმენთ. ეს ჩემთვის რა არის, იცით? თან мотиваციაც არის, როგორ არა, мотиваცია მემატება და თან კიდე რაღაცნაირად დიდი პასუხისგებლობაც არის. მე ხა ეს ცოდნა რომ არ მქონდეს, ეზოთერული ცოდნა და ქრისტიანული ცოდნა ერთდროულად, შეიძლება ხიბლშიც კი ჩავარდნილიყავი, მაგრამ ამითი რას მოვიგებ, ხო? ესეა, პირიქით უნდა განვითარდე, უფრო მეტი უნდა ვისწავლო, უფრო მეტი უნდა წავიკითხო და უნდა შევინარჩუნო აი ეს წარმატება იმისათვის, რომ თქვენ ყოველი თქვენთაგანი ჩემთვის არის ძვირფასი. იმისათვის, რომ მომისმინოთ და თქვენ მიიღოთ აი ეს ინფორმაცია და მიიღოთ ეს სიამოვნება, რასაც გაწვით თქვენ ტაროს მოსმენა, ასე ვთქვათ, ჩემი საუბარი თუნდაც და ასე შემდეგ. მინდა ყველას მადლობა გითხრათ, გულწრფელი მადლობა, რომ მისმენთ და მიყურებთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ჩემ თავსაც მინდა ვუსურვო კარგად ყოფნა, რომ ვიყო თქვენთან ერთად რაც შეიძლება დიდხანს. და იცით რა არის, აი ჩვენ ერთმანეთს ვანიჭებთ რაღაც ისეთ სიამოვნებას, თქვენ მისმენთ, მეც ვცდილობ, რომ თქვენს გასიამოვნოთ და ასე რაღაცნაირად ერთმანეთს ვავსებთ, რაღაცა თანამშრომლური გამოგვიმუშავდა რაღაცნაირად აი ესეთი ურთიერთობა. მე თქვენ ვერ ხედავთ, მაგრამ თითქოს გრძნობ რაღაც, თითქოს აუდიტორიის წინაშე საუბრობ.
და ეს ძალიან ძალიან მაგარია, ძალიან და ამისთვის დიდი მადლობა თქვენ ყველას. ვისაც მოესურვა პერსონალურად აროს კარტის გაშლა, ამას ინფორმაცია ვიდეოს ქვემოთ წერია. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და ვთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი. ასეთი მომსახურება არის ფასიანი და ამ ინფორმაციას მიიღებთ პირადად, როცა გამისაუბრებით. კიდევ ერთხელ მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. წარმატებული სამშაბათი დღე გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.